როდესაც ჩვენ ვაკვირდებით განსხვავებულ სახეობებს ჩვენს გარშემო, გვიჩნდება ბუნებრივი შეკითხვა, თუ რამდენად არიან ისინი ერთმანეთთან კავშირში. ევოლუციის ჭრილში რომ შევხედოთ ამ შეკითხვას, ის იჟღერებს შემდეგნაირად: ანუ რამდენად უფრო შორეულ წარსულში ყავს ამა თუ იმ სახეობა საერთო წინაპარი. რომ განვიხილოთ, მოდით ამისათვის განვიხილოთ ხუთი განსხვავებული სახეობა ცხოველებისა, ანუ ცოცხალი ორგანიზმებისა, უფრო სწორი იქნება. და განვიხილოთ ხუთი მარტივი ნიშანთვისება, რომლის მიხედვითაც ჩვენ დავაჯგუფებთ და ვივარაუდებთ, რომ ამა თუ იმ ცოცხალ ორგანიზმს, ამა თუ იმ სახეობას უფრო სწორაზე ახლო წარსულში ყავდა საერთო წინაპარი, ვიდრე რომელიმე სხვას. და შევადგინოთ თეორესთი ჰიპოთეტური ფილოგენეზური ხე. განვიხილოთ ჩვენ აქ ხუთი ცხოველი, ეს იყოს ხუთი ცოცხალი ორგანიზმი, ხუთი განსხვავებული სახეობა. ეს იყოს სალამურა, ეს ზღვის არსება არის, შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ: ანტილოპა, თევზი, არწივი და ალიგატორი. როგორც ხედავთ, ისინი ძალიან განსხვავებულები არიან ერთმანეთისგან, მაგრამ მათ რაღაც საერთო ნიშნებიც გააჩნიათ და ზოგს უფრო მეტი, ვიდრე რომელიმე სხვას. და მოდი ამისათვის ახლა ჩვენ შევადგინოთ ფილოგენეზური ხე და ვივარაუდოთ, თუ რა ეტაპზე ხდებოდა განტოტებები და რა ეტაპზე იყოფოდა მათი საერთო წინაპრები ახალ სახეობებად. ჩვენ აქ განვიხილოთ ხუთი ნიშანთვისება: ეს არის ბუმბულის არსებობა, ბეწვის არსებობა, ფილტვები, ჩიჩახვი და ყბები. თუ დავაკვირდებით, აღმოაჩენთ, რომ ამ ხუთ განსხვავებულ სახეობაში ყველაზე ნაკლები საერთო ნიშანთვისება, რეალურად არც ერთი საერთო ნიშანთვისება არ გააჩნია სალამურას ყველა სხვასთან. და აქედან ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ მათ სალამურას და ამ დანარჩენ ცხოველებს საერთო წინაპარი ყველაზე უფრო შორეულ წარსულში ყავდათ. მოდი დავიწყოთ ჩვენ ახლა დახატვა ამ ჰიპოთეტური ფილოგენეზური ხისა. ეს იყოს ეს პირველი განტოტება, რომლის დასაწყისში არის ყველა ამ ორგანიზმის საერთო წინაპარი. ერთი ტოტის ბოლოში იქნება სალამურა. რა თქმა უნდა, კიდე ბევრი სხვა ტოტიც იქნება, სადაც ბევრი სხვა სახეობა იქნება, რომელიც ამ საერთო წინაპრისგან წარმოიშვა, მაგრამ ჩვენ სიმარტივისთვის მხოლოდ სალამურა განვიხილოთ. და აქეთ მეორე მხარეს იქნება ყველა დანარჩენი ორგანიზმი. მოდი აღრიცხვა აწარმოოთ და გამოვრიცხოთ სალამურა, ვინაიდან ის უკვე ჩვენ განვიხილეთ. თუ დავაკვირდებით დარჩენილ 4 სახეობას, ანტილოპას, თევზებს, არწივს და ალიგატორს, აქვს ერთი საერთო ნიშანთვისება, ეს არის ყბები, რომელიც არ გააჩნია სალამურას. ამიტომაც შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მას შემდეგ, რაც ამ საერთო წინაპარმა მოქცა ეს განტოტება, რომელიც ერთის ბოლოს გვაქვს სალამურა, ამ გაყოფის შემდეგ, გარკვეული დროის გასვლის შემდეგ, რამოდენიმე თაობის შემდეგ, შეიძინეს ახალი ნიშანთვისება ამ სახეობებმა. და ეს ნიშანთვისება იყო ყბები, და ამას უკვე შეძენილი ნიშანთვისება ეწოდება, ვინაიდან მათ საერთო წინაპარს არ გააჩნდა ეს ნიშანთვისება. და მოდი ყბებით ამოვშალოთ, ვინაიდან უკვე განვიხილეთ. ხო, აქვე დავამატებ, მე მგონი არ მითქოს ფილოგენეზური ხე. რას ნიშნავს ფილოგენეზური ხე? ეს მოდის სიტყვებიდან, ბერძნულ სიტყვებიდან, ფილო და გენეზის, სადაც ფილო ნიშნავს ტიპს, რაღაც დაჯგუფებას, ხოლო გენეზის, ანუ გენეზი ნიშნავს წარმოშობას, ანუ რაღაც გარკვეული ტიპის წარმოშობის ხე. ანუ როგორ წარმოიშვა ესა თუ ის სახეობა, უფრო სუსტად რომ ვთქვათ. მოკლედ, ყბები უკვე განვიხილეთ, მოდი ახლა ყბების შემდეგ ყველაზე მეტად საერთო ნიშანთვისება განვიხილოთ, ეს არის ფილტვები. და როგორც ხედავთ, ფილტვები გააჩნია ყველას გარდა თევზისა. ამიტომაც შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ გარკვეული პერიოდის მერე, რაც განვითარდა ყბები, აქ მოხდა კიდე ერთი დაყოფა, რომლის ერთ ბოლოში იქნება თევზი, ხოლო მეორე ბოლოში ყველა დანარჩენი ორგანიზმი, რომლებსაც ჰქონდა ფილტვები. ანუ რეალურად ამ საერთო წინაპრის შემდეგ, რაც ამ საერთო წინაპარმა მოქცეს ეს გაყოფა, ერთ ბოლოში ჰქონდა თევზი, და ამ დაყოფის შემდეგ, რაოდენიმე თაობის შემდეგ, ბევრ შემდეგს ვიძახი ვიცი, გაჩნდა ფილტვები. ეს ახალი შეძენილი ნიშანთვისებაა. და როდესაც ჩვენ ამ ჰიპოთეტურ ფილოგენეზურ ხეს ვადგენთ, უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება მარტივები და ეს მინიმალისტურები და დამზოგველები ვიყოთ, და ყველაზე მარტივი შემთხვევა განვიხილოთ. ახლა აქ რეალურად შეიძლებოდა თევზებსაც რაღაც პერიოდში აქ გაჩინოდა ფილტვები, რომელსაც შემდეგ უკუ განვითარება განეცადა. მოკლედ, ყველანაირი რაღაც შეიძლებოდა მომხდარიყო, მაგრამ ყველაზე მარტივი ვარიანტი განვიხილოთ, მაინც ჰიპოთეტური არის ეს ხე, უბრალოდ მექანიზმის გასაგებად
ვცდილობთ ამის გაკეთებას. ფილტვებიც გამოვრიცხეთ მოკლედ და გამოვრიცხეთ თევზიც. ახლა დაგვრჩა სამი ცხოველი, ეს არის სამი სახეობა: ანტილოპა, არწივი და ალიგატორი. და ხედავთ, რომ არწივს გააჩნია ბუმბული, რომელიც არ გააჩნია არც ერთ დანარჩენს, ანტილოპას გააჩნია ბეწვი, რომელიც არც ერთს არ გააჩნია, ხოლო რაც შეეხება ჩიჩახვს, ჩიჩახვი გააჩნია ალიგატორს და არწივს და არ გააჩნია ანტილოპას. ამიტომაც შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ არწივს და ალიგატორს უფრო ახლო წარსულში ყავდათ საერთო წინაპარი, ვიდრე ანტილოპას, ანუ არწივსა და ალიგატორს. ამიტომაც შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ იყო დაახლოებით ასეთი რაღაცა. ეს იყოს ალიგატორის და არწივის საერთო წინაპარი, რომელმაც შემდეგ მოგცა განტოტება, დაყოფა, რაღაც სხვადასხვა სახეობებს მისცა დასაბანი, დასაბამი, რომელთაგან ერთ-ერთი იყო არწივი და ერთ-ერთი იყო ალიგატორი. და აქეთ ბოლოში იქნება დარჩენილი უკვე ანტილოპა. და ახლა ნიშანთვისებების წარმოქმნას რომ ავხსნათ ამ ყველაფრით, დაახლოებით რაღაც ამ ეტაპზე იქნება ჩიჩახვის წარმოქმნა, ანუ საერთო წინაპარმა ანტილოპის, არწივის და ალიგატორისა მოგცა რაღაც განტოტება, რის შემდეგაც აქ შეიძინა უკვე ამ ხაზმა სახეობებისა ჩიჩახვი, და შემდეგ აქ კიდევ ერთმა საერთო წინაპარმა, არძივისა და ალიგატორისა, კიდევ მისცა დასაბამი რამოდენიმე სახეობას და იმ ხაზმა, რომლის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, შთამომავალი საბოლოო პროდუქტი არის სახეობა არწივი, გარკვეულ პერიოდში შეიძინა ბუმბულების ნიშანთვისება, ანუ გაიჩინა ბუმბული. ხოლო ანტილოპის შემთხვევაში ბეწვის წარმოქმნა რაღაც დაახლოებით აი ამ პერიოდში იქნება, მას შემდეგ რაც გაიყო ანტილოპა, ანუ რაღაც ანტილოპის, არწივის და ალიგატორის საერთო წინაპარი, როდესაც გაიყო აქ ორად, და ამ მხარე ამ ტოტმა, რომელიც საბოლოო ერთ-ერთი შთამომავალი იყო ანტილოპა რაღაც ამ პერიოდში, შეიძინა ბეწვი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი არის ჰიპოთეტური, თითქოს ძალიან კარგად ახსნის ამ ნიშანწოდების წარმოქმნას და კარგად ხსნის იმ მსგავსებებს, ამა თუ იმ ორგანიზმ შორის აგრეთვე განსხვავებებს, და გვაძლევს იმის აღქმის საშუალებას, თუ რაოდენ შორეულ წარსულში, თუ ახლო წარსულში ყავდათ ამა თუ იმ ორგანიზმებს საერთო წინაპრები, და რომელ ორ ორგანიზმს უფრო სიტყვაზე ახლო წარსულში ყავდათ საერთო ორგანიზმი, ვიდრე რომელიმე სხვას. ხა რეალურად მართლა მეცნიერული ხე რომ გაგვეკეთებინა, იმის შემდეგ რაც ამ ჰიპოთეტურ ხეს ავაგებდით, უკვე უნდა დაგვეწყო ევიდენსების, ანუ მტკიცებულებების ძებნა, კერძოდ სხვადასხვა ნამარხები უნდა გამოგვეკვლია, უნდა გვენახა დნმ, გვენახა რამდენად არის კავშირი ამა თუ იმ ორგანიზმების დნმ-ს შორის, და უკვე უფრო გაგვემტკიცებინა და ჩაგვესწორებინა ესა თუ ის ფილოგენეზური ხე. და რეალურად დაახლოებით ასეც ხდება რეალურ ცხოვრებაში, ჯერ იგება ასე ჰიპოთეტური ხეები და შემდეგ უკვე არგუმენტებით და მტკიცებულებით ხდება გამტკიცება და ჩასწორება უკვე სხვადასხვა ტოტების, და ვიღებთ ერთი ციცოცხლის ხეს, რომელიც ნათლად გვაჩვენებს იმას, თუ რომელ ორგანიზმებს ყავს უფრო ახლო საერთო წინაპარი, და წინაპრის, ასე ვთქვათ, დროშის სიახლოვით შეიძლება კიდე აიხსნას ამა თუ იმ ნიშანთვისების არსებობა ან არარსებობა ამა თუ იმ სახეობას შორის, ან ზოგიერთ სახეობას შორის არსებული უფრო მეტი მსგავსება, ვიდრე რომელიმე სხვა სახეობებს შორის.